Քաղաքის ცენტრში, კერძოდ კი სოლოლაკში სპეცოპერაცია მიმდინარეობს. Სპეცდანიშნულების რაზმი ლორთქიფანიძის ქუჩაზეა მობილიზებული. Იქ არის ქრონიკის გადამღები ჯგუფი და ლევან ჩუგოშვილი გვეტყვის დეტალებს. Да, спецоперация уже დაახლოებით 9:00 საათია, რაც მიმდინარეობს უწყვეტ რეჟიმში. Თქვენ კადრში ხედავთ, რომ ის ადამიანი, ვისი დაკავების ოპერაციაც მიმდინარეობს ამ წუთებში, ისევ იმყოფება спецоперацииის ადგილზე. Სწორედ ის ადამიანი, რომელსაც ამ წუთებში თქვენ კადრში ხედავთ, მას სახეზე აქვს გადაფარებული ნაჭერი და როგორც ხედავთ, ის უარს ამბობს, რომ მოხდეს მისი იდენტიფიცირება, მას არ სურს კამერებთან გამოჩენა. Შიგნით спецоперациииის უშუალოდ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ არ გუშვებენ, მუშაობს შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერა და აქ იმყოფება ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმი, რაც იმას ნიშნავს, რომ სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტრო ატარებს სპეცოპერაციას დედაქალაქის ცენტრში. ერთი ადამიანი არის დაკავებული და მას ახლავს კიდევ ერთი პირი, რომელიც სავარაუდოდ თარგმანში ეხმარება ამ ადამიანს, ვინაიდან ის არის უცხო ქვეყნის მოქალაქე. ჩვენი ინფორმაციით ის არის ირანის მოქალაქე და დაკავება არ უკავშირდება ნარკოდანაშაულს, როგორც წესი სპეცოპერაციები ხშირად ბოლო პერიოდში ტარდება ხოლმე სწორედ ნარკოტიკებთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ამჯერად ეს სპეცოპერაცია არ არის კავშირში ნარკოდანაშაულთან და შინაგან საქმეთა სამინისტროს სავარაუდოდ უკვე ოდნავ მოგვიანებით იტყვის ოფიციალურად, თუ რატომ ჩატარდა სპეცოპერაცია და რატომ დააკავეს ის ადამიანი, რომელიც ისევ ამ დროისათვის აქ არის. სავარაუდოდ აქვე მიმდინარეობს მისი გამოკითხვა და მოგვიანებით მას უკვე გადაიყვანენ შესაბამის დაწესებულებაში. უკვე დაახლოებით 9:00 საათია, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმი არის მობილიზებული მიმდებარე ტერიტორიაზე. მიღებულია უსაფრთხოების უპრეცედენტო ზომები და ამ ლენტის იქით ჩვენ ბუნებრივია არ გუშვებენ. თქვენ ხედავთ, რომ შეიარაღებული სპეცრაზმიც მუშაობს პერიმეტრზე. გადაკეტილი აქვს ეს პერიმეტრი თმიანად. ეს არის სასტუმრო იოტას მიმდებარე ტერიტორია, თუმცა ჩვენთვის უცნობია სად მოხდა დაკავება. თქვენ ხედავთ, რომ ნივთმტკიცების სახით ერთ-ერთი ჩანთა ამოიღო ამ დროისათვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ამ ჩანთას ლუქავენ ამ დროისათვის. ჩვენთვის უცნობია რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს ამ ჩანთას საქმესთან, თუმცა ფაქტია, რომ ჩვენ ახლა ხედავთ, რომ მიმდინარეობს ჩანთის დალუქვა და მას სავარაუდოდ როგორც ნივთმტკიცებას ისე გადაიტანენ ამ ტერიტორიიდან. საინტერესოა, რომ თვითონ ის ადამიანი, ვისი დაკავების ოპერაციაც მოხდა, ისევ იმყოფება ნაჭრით. სახეზე მას აქვს ჩამოფარებული ნაჭერი და უარს ამბობს, რომ გამოჩდეს. მას უკვე ადევს ხელბორკილები. თქვენ ხედავთ, რომ მას ჩამოძრა ის ნაჭერი, რითიც იფარებდა სახეს და მისი თანხლები პირი ის, ვინც მას ეხმარებოდა თარგმანში. სწორედ ის არის ამ დროისათვის მის გვერდით და სავარაუდოდ ამ ადამიანს უკვე წუთი წუთზე გადაიყვანენ ამ ტერიტორიიდან. აი ესეთი არის მდგომარეობა დედაქალაქის ცენტრში, ერთ-ერთ ძველ უბანში, სადაც უკვე დაახლოებით 40 წუთია, რაც მიმდინარეობს სპეციალური ოპერაცია.